ერთ-ერთი მსოფლიო პანტომიმის ფუძემდებელი 47 წლის ასაკში მივიდა ექიმთან. ეს გახლდათ ცნობილი ფრანგი პანტომიმისტი დებიული. ექიმს უთხრა, რომ ძალიან ცუდად ვარ და იქნება რომ რამე მიშოროთ. რაშია საქმე? ჰალუცინაციები მაქვს, ღმამი არ ამძინავსო, დღე არ შემიძლია საქმე ბიზნესს ველაპარაკო და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ნუ ექიმმა 1000 წამალი დაუნიშნა რაღაცეები და არა, ესეც მივიღე, ესეც მივიღე, ესეც მივიღე. არაფერი არ მშორეს. მაშინ ერთი თხოვნა მექნება, წაბრძანდითო თქვენო და პარიზში არის ფუნამბულის თეატრი. იბრძანდით იქაო და ყოველ დღე მიდითო და იცო გაგიქარწავთ ყველა თქვენ ჰალუცინაციას. ეს წამოდგა, დებიულმა ჩაიცვა კოსტიუმი, მიამხლავდა კაცს და სად წავიდე, მე თვითონ ვარ ის კაცი, სადაც თქვენ გადიხართ და ყველა სევდას იქარდოთ. ასე რომ ჩვენ თვითონ ვართ, გაიგეთ, დღეს ყველაზე მეტად დამწუხრებული, მაგრამ მობრძანდით, ერთად შევერთეთ, იქნებ ერთად გავიქარხლოთ ის ტრაგედია, ის წუხილი, რომელიც ჩვენ დღეს, ასე ვთქვათ, ვარევთ.